მოგესალმებით, ქალბატონო ირმა, და როგორც უკვე აღნიშნეთ, თქვენ დატოვეთ ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, რა გახდა აღნიშნული გადაწყვეტილების მიღების მიზეზი. მოგესალმებით, გასულ წელს ადრი ბასიშვილმა დამბადა თავისთან საკალმახერში და მოთხოვა ფრაქციის დაშლა. დაშლა და არასაკრებულთან წასვლა. მთავარი კითხვა ზუსტად ეს იყო, მიუხედავად იმისა, მე სასტიკი ვარ განაცხადე და არ დამეჩლია ფრაქცია. Ja, ამის შემდეგ იყო იგნორირება, არ მიმიდი არანაირი პარტიულ საქმიანობაში მონაწილეობა. Იგნორირება საკითხია ყველა ჩემ ინიციატივაზე, რომელიც პარტიას წარადგენდა არჩევნებთან დაკავშირებით, არ ითვალისწინებდა აზრს და ისერთ პიროვნულად განაგებს ადგილობრივ ორგანიზაციას და ყველა ძირითადი ბირთვი ჩამოშორებული. არ ამ ადამიანს არ შესწევს უნარი უხელმძღვანელოს პარტიას და მეტუმეტეს რეგიონულ ორგანიზაციას, როგორც მოგახსენებთ, ის ბოლო 6 წელი აქტიურობს გორის ორგანიზაციაში და ეხლა გორი ხომ მოიგო და ეხლა რეგიონი ჩააბარეს, რაც ძალიან სამწუხაროა. შესაბამისად, ბევრჯერ მქონდა ეჭვი, რომ ის შეგნებულად ასრულებდა ხელისუფლების დავალებებს, ვინაიდან ვერცერთხელ ვერ შეარჩია ისეთი კადრი და არანაირ პარტიულ საქმიანობას არ ეწეოდა, მისი პარტიულ საქმიანობა შემოიფარგლებოდა იმით, რომ არჩევნები როცა გამოცხადდებოდა და ფული გაჩნდებოდა პარტიაში, მხოლოდ მაშინ იყო პარტიის კარიფი, სხვა შემთხვევაში ეს არის თავშეყრის ლოთობის ადგილი, სადაც არც ერთი გორელი კარს არ აღებს.